4 ქრისტიანის საზეიმოდ გახსნილი აჭარის უმაღლესი საბჭოს ოფიციალური ვებგვერდი მომხმარებლისთვის ამ დრომდე ხელმისაწვდომი არ არის. საკითხთან დაკავშირებით უმაღლესი საბჭოს საზოგადოებასთან და მედიასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი მარინე კუპრეიშვილი კომენტარს არ აკეთებს. სამსახურის უფროსი სპეციალისტი კობა ადეიშვილი კი აცხადებს, რომ საიძე მუშაობა უფრო რთული აღმოჩნდა, ვიდრე წარმოედგინა. 4 თვის წინ გამართული პრეზენტაციის დროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური საიტის მომხმარებელს სიახლეებს პირდებოდა. კობა ადეიშვილი აცხადებს, რომ ინფორმაცია ჯერჯერობით ფეისბუქის გვერდზე იდება, რაზეც სამი ადამიანი ზრუნავს, თუმცა ამისთვის დამატებით თანაზღაურებას არ იღებენ. კობა ადეიშვილი მაცნეს გადამღებ ჯგუფს დაპირდა, რომ ვებგვერდი შაბათიდან სრული დატვირთვით ამუშავდებოდა. ბევრად უფრო რთული სამუშაო დახვდა თვითონ გვერდის მკეთებელს, ვიდრე ეს მას თავიდან წარმოედგინა. შეკვიდა, რომ ერთ თვეში თქვენ ნახევარში მთლიანად ჩაგვაბარებდა ის გვერდს, რა თქმა უნდა, იმ ძველი არქივით და ძველი ყველაფრით, მაგრამ ეს სამუშაო გაცილებით დიდი აღმოჩნდა და პრაქტიკულად ვერ მოახერხა და გვპირდება, რომ ორშაბათისთვის უკვე უნდა იყოს პრაქტიკულად გაშვებული ეს გვერდი. პრეზენტაცია არ ყოფილა, ეს იყო წარმოდგენა იმისი, თუ რა უნდა გაკეთებულიყო.